ერთხელ დაიწყებ ისტორიის კვლევას, ეს არის უკვე ცხოვრების წესი და სტილი, მიხვალ არქივში და პირველ საქმეს გადაშლი. ხვდები, რომ ის რაც იცოდი, ან რა წარმოდგენებიც ჰქონდა ისტორიაზე, მის კვლევაზე, მის შედეგებზე, ესე ვთქვათ, არის ზღვაში წვეთი. ანუ ყველაფერი წინ არის და ხედავ, რომ ამ პირველი საქმის გადაშლით შენ თვალწინ იჩნება უზარმაზარი რესურსები, რომელიც დიდწილად შეუსწავლელი არის, გააქვს, ასე ვთქვათ, იმის საშუალება, რომ შენ გააკეთო რაღაც საქმეები, რომელიც ჯერ არ გაკეთებულა. მე ვარ დავით ხვადაგიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიაში სოვლაბში მუშაობ 2012 წლის სექტემბრიდან 13 წელი გავიდა თითქმის უკვე რაც აქ ვარ. ჩემი ძირითადი სამუშაო თემა არის სოვლაბში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სპეცსამსახურების და უსაფრთხოების სისტემის კვლევა. ამ კვლევაზე ვმუშაობ დაახლოებით 10 წელია უკვე. 11 სტატია მაქვს გამოქვეყნებული, ვფიქრობ, რომ ეხლა როგორც კვლევა წიგნი ისე გავაკეთო და ამ საკითხზე ვმუშაობ ეხლა. ასევე, რა თქმა უნდა, ჩემი დაინტერესების, ასე ვთქვათ, საგანი არის 20-იანი წლების წინააღმდეგობის მოძრაობა, საბჭოთა პროპაგანდა. ეს თემები ერთმანეთთან იმდენად დაკავშირებული არის, რომ შეუძლებელია რაღაც ცალკე ფოკუსი აიღო რაიმე თემაზე, ისე რომ ის არ ეხებოდეს ან აი ამ დიდი მოძრაობების დასაწყის, რაც მე-20 საუკუნის, ასე ვთქვათ, პირველივე წლებიდან ჩნდება, ანუ პირველი რევოლუცია, შემდეგ რუსეთის პირველი რევოლუცია, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და შემდეგ 30-იანი წლები. ფაქტობრივად ეს ერთი დიდი ეპოქა არის, თავისი ძალიან დიდი წარმატებებით და მიღწევებით, ასევე დიდი ტრაგედიებით. ხო, აქედან გამომდინარე, ჩემი სამუშაო, ასე ვთქვათ, მოიცავს 20-იანი და 30-იანი წლების წინააღმდეგობის მოძრაობის კვლევასაც, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ამ კვლევის საბჭოთა რუსული პროპაგანდა 1920-30-იანი წლები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი პროპაგანდის კვლევისთვის და ასევე მუშაობ მეორე მსოფლიო ომის მეხსიერებაზე. ჩემი ინტერესი საბჭოთა წარსულის კვლევის მიმართ, მე-20 საუკუნის, ანუ უახლესი ისტორიის მიმართ, პირველ რიგში გამოიწვია რამ, რომ მახსოვს საკუთარი მეხსიერებით საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა. ანუ ის პროცესები, რაც 1990-91 წლებში ვითარდებოდა, წესით არ უნდა მახსოვდეს, იმიტომ რომ პატარა ვიყავი, 1995 წელს ვარ დაბადებული, ამ ასაკის ბავშვს არ შეიძლება კონდეს რაღაც ესეთი მკვეთრი მახსოვრობა დიდი მოვლენებისადმი, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად შოკის მონგრელი მოვლენები ვითარდებოდა კარგი გაგებით, რომ მეხსიერებაში ჩარჩა ეს ყველაფერი და ბავშვობიდანვე მქონდა ამის ინტერესი, აი როგორც ვამბობდი, მომიწია, ასე ვთქვათ, ცხოვრება იმ პერიოდში, როდესაც ადამიანები იყვნენ ცოცხლები, რომლებმაც ბევრი რამ თავის თავზე გადაიტანეს, როგორც ასე ვთქვათ, საბჭოთა რეპრესიები, დიდი ტერორი, გაკულაკება კოლექტივიზაციის დროს, მეორე მსოფლიო ომი და ასე შემდეგ, როცა ამ ადამიანებს ხედავდი და როცა მათ უსმენდი, მუდმივად მიჩნდებოდა ინტერესი, რომ უფრო მეტი გამეგო, ხო? თან 90-იანი წლები ისეთი იყო, რომ ბავშვისთვის, ესე ვთქვათ, დიდი არჩევანი არ იყო. ამიტომ ძირითადად ესეთი რაღაცებით ვიყავით დაინტერესებული, მით უმეტეს, როცა ოჯახში მუდმივად ხედავდით წიგნებს, ჟურნალ-გაზეთებს, პრესას ვკითხულობდით და ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად არ არსებობდა სივრცე, სადაც შეგეძლო შენ, ასე ვთქვათ, წყობრი და გამართული პასუხები და ასე ვთქვათ, განათლება მიგეღო იმის შესახებ, რაც ძალიან მნიშვნელოვნად მიგაჩნდა და გაინტერესებდა. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის დაარსების იდეა 2009 წელს გაჩნდა პირველად 2009 წლის ბოლოს, როდესაც დაინტერესებული ადამიანები, ვინც ესე ვთქვათ, ისტორიის გააზრებით იყო დაინტერესებული და აქტიურ სამუშაოებს ატარებდა, კონფერენციები ტარდებოდა და ასე შემდეგ, მიხვდნენ, რომ არ არსებობს რაღაც ინსტიტუციური რაღაც ფორმა, რომელმაც შეიძლება ეს საკითხი
დღის წესრიგში დააყენოს და საზოგადოების ესე ვთქვათ თვალსაჩინოზე ხელახლა გამოიტანოს, მით უმეტეს როცა ადამიანები ხედავდნენ დასავლურ პრაქტიკას და სახელმწიფო გარდა იმისა, რომ არქივები გახსნა უბრალოდ სხვა სამუშაოებს არ ატარებდა, ანუ კერძო საინიციატივო ჯგუფი შეიქმნა, რომლის ერთ-ერთი ესე ვთქვათ ინიციატორი იყო ლაშა ბაქრაძე, ისტორიკოსი და ლიტერატურათმცოდნე ლაშა ბაქრაძე და 2010 წლის 30 მარტს უკვე იქნება საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია. 2010 წლიდან მოყოლებული სოვლაბმა გამოსცა 20 წიგნი, როგორც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიის შესახებ, ასევე საბჭოთა წარსულის მიმართულებით. ეს არის როგორც კვლევები, ასევე მოგონებების სერია, რომელიც აქვს სოვლაბს და იმას ქვია აკრძალული მეხსიერება, ანუ ის მოგონებები, რესურსები, რომლებიც არსებობდა არქივებში, კერძო ესე ვთქვათ, არქივებში, საოჯახო არქივებში, სახელმწიფო არქივებში, ამათი გამოცემა, რამდენიმე მსგავსი გამოცემა აქვს სოვლაბს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვათ, მეხსიერების გაცოცხლების და წარსულის გაანალიზების საშუალება. ამ მხრივ სოვლაბის სამუშაოების მხრივ საინტერესოა ისიც, რომ არა მარტო თქვა წიგნების გამოცემა, სხვადასხვა აქტივობებში იღებთ მონაწილეობას, სოვლაბს აქვს სხვადასხვა პლატფორმები და ელექტრონული რესურსები, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი არქივი, რომელშიც უამრავი კოლექცია არის კერძო საოჯახო არქივებიდან, რომელიც ესე ვთქვათ, ძალიან ფართო მოზაიკას ქმნის მე-20 საუკუნის ისტორიის, თუ როგორ ცხოვრობდა ჩვეულებრივი ადამიანი მე-20 საუკუნეში აი ამ დიდი და გარდამტეხი მოვლენების ფონზე, ასე პატარა კვლევები, სტატიები, ბლოგები, ანუ ყველაფერი, რაც შეიძლება მე-20 საუკუნის ძალიან საინტერესო ამბებს და ისტორიებს უკავშირდებოდეს, გარკვეულწილად სოვლაბმა შეძლო, რომ დაინტერესებული საზოგადოებისთვის წლების განმავლობაში მიეცა ეს რესურსები. ჩვენთან არქივების საქმე არის ძალიან მძიმედ, გაურკვეველი შეიძლება ითქვას ფართო საზოგადოებისთვის, არის ძალიან დაბალი ინტერესის საგანი სამწუხაროდ ასევე საზოგადოების მხრიდან, მაგრამ ორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, რა ტიპის რესურსები არსებობს საქართველოში და როგორია მათი მდგომარეობა, ხო? ანუ საქართველოში ძირითადი არქივები თუ რეგიონალურ არქივებს არ ჩავთვლით და ასე შემდეგ არის საქართველოს ეროვნული არქივი, რომელიც მოიცავს ძირითადად საისტორიო და უახლესი ისტორიის არქივებს და არის შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი, რომელშიც ასე ვთქვათ, ძირითადი ფონდები არის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის, ეგრეთ წოდებული KGB-ს და კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის არქივი, ანუ კომპარტიის არქივი. ეს საქართველოში ყველაზე მნიშვნელოვანი არქივები, რომელიც საბჭოთა რუსული ოკუპაციის, საბჭოთა წარსულის შესასწავლად არის ნომერ პირველი საშუალება, ანუ კომუნისტური პარტიის არქივი და სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის არქივი, KGB-ს არქივი არის დახურული 2 წელი ხდება უკვე მკვლევარებისთვის, არანაირი პასუხი იმაზე, რომ ეს არქივი როდის გაიხსნება არ არსებობს და ესეთ მძიმე და გაურკვეველ მდგომარეობაშია ეს ამბები, როდესაც უკვე მკვლევარებს უწევთ რა, რომ შეწყვიტონ მუშაობა, ვინც მუშაობდა როგორც ქართველი მკვლევარები, ისე უცხოელი სოვეტოლოგები, შეწყვიტონ სამუშაო საბჭოთა წარსულის კვლევის გარშემო. სიახლეების ძიება კვლევაში ერთ-ერთი ესე ვთქვათ, მთავარი მამოტივირებელი საკითხი არის მკვლევარისთვის, სამწუხაროდ ხო, ბევრი საკითხი არის გაუშუქებელი, გამოუკლევი, არ არის ესე ვთქვათ, ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი, ხშირად გიწევს რაღაც ამბების ესე ვთქვათ, ამოტანას ზედაპირზე აღმოჩენა, რომელიც ფაქტობრივად საუკუნის განმავლობაში ხელუხლებელი იყო ჩაძირული, შეიძლება ითქვას, არქივების და უზარმაზარი საცავების და რესურსების ფსკერზე, ხო? ანუ ამის მიზეზი გასაგებიც არის, მთელი 70 წელი მეხსიერება იყო აკრძალული წარსულზე განსაკუთრებით, რაც საბჭოთა რეალობის მიღმა იყო, რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირში, თვითონ საბჭოთა კავშირის პირველ ასე ვთქვათ, 10 წლეულებზეც მეხსიერება იყო აკრძალული და რეჟიმი ესე ვთქვათ, თვითონ ახდენდა ამის ფორმირებას, როგორც მას აწყობდა და სჭირდებოდა, ამიტომ ბევრი რამე დაიკარგა. ჩვენი ესე ვთქვათ, რესურსები, საარქივო რესურსები არის ძალიან დიდი, უზარმაზარი და ფაქტობრივად ხელშეუხებელი. ამიტომ
ნებისმიერ მკვლევარს, რომელიც რაღაც თემას მოკიდებს ხელს, აქვს ძალიან დიდი ფუფუნება, იმიტომ რომ რაღაცები პირველად ნახოს, რაღაცები პირველმა აღმოაჩინოს, ეს ერთი მხრივ მკვლევარისთვის მოტივაციაც არის, მაგრამ არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ეს არის საერთო ეროვნული საკუთრება, ეს არის ჩვენი ეროვნული მეხსიერება, რომელიც რაც უფრო კარგად იქნება გაშუქებული და რაც უფრო მეტ ადამიანამდე მივა, მით უფრო წყობრად და მით უფრო სტაბილურად განვითარდება საზოგადოება. სოვლაფში მისი დაარსებიდან 2010 წლიდან დღემდე დაახლოებით მუდმივად მუშაობს 10-დან 15 ადამიანამდე, 5-6 მკვლევარია აქედან დაახლოებით დანარჩენი, ესე ვთქვათ, სხვადასხვა სამუშაოებს ასრულებს, როგორც მენეჯმენტის, ისე ვთქვათ, ტექნიკური თვალსაზრისით. დღესაც ვაგრძელებთ მუშაობას ენთუზიაზმის, ძალიან შეზღუდული და მცირე რესურსების ფონზე და სურვილი გვაქვს, რომ არ გავჩერდეთ და პირიქით, არა თუ გავჩერდეთ, როდესაც უკეთესი დრო დადგება სოვლაბის ბაზაზე, ან საერთოდ შეიქმნას ის, რაც საჭიროა და ის, რაც ფართო მასშტაბიან სამუშაოებს ჩაატარებს შემდეგ, როგორიც არის მაგალითად ეროვნული მეხსიერების ინსტიტუტი იმ ქვეყნებში, რომელსაც ჩვენი მსგავსი წარსული აქვს, ან ტოტალიტარული წარსული და საბჭოთა რუსული ოკუპაციის წარსული და ამას სჭირდება გაცილებით დიდი რესურსი, ვიდრე თქვა დღეს სოვლაბის ძალიან შეზღუდული რესურსებია და იმედი მაქვს, რომ მომავალში ზუსტად სოვლაბი იქნება საფუძველი იმის, რასაც ეროვნული მეხსიერების ინსტიტუტი შექმნა ქვია და მე-20 საუკუნის ისტორიის ფართო და სრულმასშტაბიანი გამოკვლევა ერქმევა.